საჯოდან დერები რეორგანიზაცია ბუნდოვანი გადაწყვეტილებები საერთაშორისო გამჭრელობა საქართველოს ახალი მენეჯმენტის პირობებში საზოგადოებრივი მაუწყებლის მუშაობა შეისწავლა არასამთავრობო ორგანიზაცია ყურადღებას ამახვილებს GDS-ის ყოფილი თანამშრომლების კონკურსის გარეშე დასაქმებაზეც კვლევის გასაჯაროებულ დეტალებს გიორგი კიკაბიძე მოგვიყვება თიახეთ უნდა საერთაშორისო გამჭრელობა საქართველოს უცოტახნეს წინ წარუდგინა მედიის წარმომადგენლებს კვლევა საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ ორგანიზაციამ შეისწავლა ახალი მენეჯმენტის საქმიანობა ორგანიზაციის კვლევის ობიექტში პირველ რიგში მოიქცა ის კანონპროექტი რომელიც დეპუტატებმა ორი მოსმენით უკვე გუშინ მიიღეს საკანონმდებლო ორგანოში როგორც იცით ამ კანონპროექტის მიხედვით საზოგადოებრივ მაუწყებლას ექნება შესაძლებლობა რომ ეთერში განათავსოს კომერციული რეკლამა გარდა ამისა მაუწყებლას ექნება შესაძლებლობა რომ სტარტაპები დააფინანსოს ორგანიზაციის აცხადებენ რომ ეს გადაწყვეტილება კიდევ უფრო დააზარალებს კერძო ტელევიზიებს გარდა ამისა საერთაშორისო გამჭრელობა საქართველოსში აცხადებენ რომ აუცილებელია ამ საკითხის ირგვლივ მეტი დისკუსია და დებატები გაიმართოს საკანონმდებლო ორგანოში ორგანიზაცია მოუწოდებს თითოეულ დეპუტატს და კანონმდებელს რომ აღნიშნული კანონპროექტის სამი მოსმენით არ მიიღონ პროცესი თვითონ სამსხვაროდ არ იყო იმდენად გამჭვირვალე, როდესაც კანონპროექტის მომზადება იწყებოდა სამხალხო სექტორის ჩართულობის კუთხით. შემდეგ უკვე წარდგენილი იყო კანონპროექტი, აქტიური დისკუსია მიდიოდა და პრაქტიკულად ერთხმად წამყვანი ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია კრიტიკულად აფასებდა წარმოდგენილ კანონპროექტს, მათ შორის კერძო ტელევიზიის წარმომადგენლები. სამწუხაროა რომ საქართველოს პარლამენტმა არ გაითვალისწინა წამყვანი კომიტეტის პოზიცია, რომელმაც მეორე მოსმენით ჩააგდო აღნიშნული კანონპროექტი, გამოყოფდა ერთ-ერთ ყველაზე პრობლემატურ საკითხს, რომელიც რეკლამას შეეხება. ევროპული გამოცდილება ცალსახად აჩვენებს, რომ არის რეკლამის რეგულაციები, რომელიც გულისხმობს, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს რეკლამის განთავსების უფლება, მაგრამ წინა წარსულიდან გამომდინარე, რომ უხეშად იღვევოდა თქვა საბაზრო წესები საზოგადოებრივ მაუწყებლის მიერ, რა თქმა უნდა, პრობლემატურია. გაძლიერდა ეჭვი, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელზე გაიზარდა ზეგავლენა ხელისუფლების ყოფილი პრემიერ-მინისტრის ივანიშვილთან დაკავშირებული პირებისა. საკადრო პოლიტიკა არის გაუმჭვირვალე, ბუნდოვანი, რეორგანიზაციის პროცესი ასევე არათანმიმდევრული. ჩვენი შეფასებით საზოგადოებრივ მაუწყებელი შესაძლო არღვევდეს პროგრამულ პრიორიტეტებს. კვლევის ობიექტში ასევე მოექცა საეჭვო ტენდერები ორგანიზაციაში აცხადებენ რომ ტენდერებში იმარჯვებენ ის ადამიანები რომლებიც დაახლოებული არიან ყოფილ პრემიერ-მინისტრთან ამ შემთხვევაში საუბარია გოგა ხაინდრავაზე გარდა ამისა ორგანიზაცია აკრიტიკებს დასაქმების პოლიტიკას არასამთავრობო ორგანიზაციაში აცხადებენ რომ საზოგადოებრივ მაუწყებელზე ისე დასაქმდნენ GDS-ის ყოფილი თანამშრომლები რომ არანაირი კონკურსი არ ჩატარებულა ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებები ვრცელდება დაწყებული თქვა თანამშრომელთა შემცირებიდან თუ როგორ უნდა შემცირდეს კითხვის ნიშნები იყოს როგორ უნდა შეირჩეს ის რომ შტატები გაბერილია ამას არც ერთი მენეჯმენტი არ უარყოფს არც ახალი მენეჯმენტი მაგრამ როგორ უნდა მოხდეს ისე რომ ოქროშუალედი იყოს დაცული ერთის მხრივ შენარჩუნებული იყოს მაღალკვალიფიციური კადრები გაზრდილი იყოს მათი мотиваცია ახალი სისხლიც იყოს მიწოდებული საზოგადოებრივ მაუწყებლისთვის სამცხარდ ეს არათანმიმდევრულია და ბუნდოვანია. ცალკეულ ჟურნალისტები ხშირად არიან დანოსული GDS-დან. პროცესი უკონკურსოდ განმსული მაუწყებელში თანამშრომლები, რაც ეწინააღმდეგება იმ გაცხადებულ მიზანს, რომ კონკურსის საფუძველზე გამჭვირვალედ უნდა შევარჩიოთ ჩვენ თანამშრომლები. გადაცემების კონკურსი თქვათ მოვიდა თუ არა მენეჯმენტი ახალი მენეჯმენტი ხიად განაცხადა რომ გადაცემები დაიხურება და მოხდება თქვა ერთ წელს განმავლობაში ახალგაზრდების ჩაშვება გამოაცხადეს კონკურსი მაგრამ მათსავე შექმნილ კომისიამ რომელმაც მოიწონა მთელი რიგი პროექტები ბუნდოვანი მიზეზების გამო უკვე მენეჯმენტმა დაიწუნა. სამცხარო რომ თავად ამ კონკურსში გამარჯვებულ მოწონებული პროექტის წარმომადგენელი ამბობდნენ რომ ჩვენ შეხვდით მენეჯმენტს, თუმცა მოიწონა, მაგრამ შემდგომ უკვე ბუნდოვანი მიზეზების გამო დაწუნებული იყო ეს შედეგები. საზოგადოებრივ მაუწყებლის მხრიდან ჯერჯერობით არანაირი კომენტარი მედიასთან არ გაკეთებულა ტელევიზიაში აცხადებენ რომ ისინი ვრცელ განმარტებებს მაშინ გააკეთებენ როდესაც საერთაშორისო გამჭვირვალობის ანგარიშს ვრცლად შეისწავლიან.